საბოლოოდ გადაცემის ყველაზე მნიშვნელოვანი ადგილი. ადგილი, სადაც მოხვედრას დარწმუნებული ვარ, ბევრი თქვენთაგანი ოცნებობთ და ეს ჩემთვის განსაკუთრებით მნიშვნელოვანია, რომ ამ ოცნების ასრულებას თუნდაც ნაწილობრივ მაინც შევძლებ. ეს არის ქალაქი, სადაც გრიგორიანელები, ქრისტიანები, იუდეველები და მუსულმანები ერთად ლოცულობენ. ეს არის ქალაქი, სადაც მეჩეთი გოდების კედლის თავზე მდებარეობს. იქვეა ეკლესია, იქვე ლოცულობენ გრიგორიანელები და ეს არის ქალაქი, სადაც უბნის ყველაზე დიდი ნაწილი მუსულმანებს უჭირავთ. ეს არის ქალაქი, სადაც უფლის და ღვთისმშობლის საფლავი მდებარეობს. ეს არის ყველაზე წმინდა ქალაქი. ალბათ არ გაგიკვირდება თუ ვიტყვი, რომ მე საკუთარ თავზე პასუხისმგებლობა ვერ ავიღე, თქვენი წინამძღოლი ყოფილიყავი ამ ქალაქში. მიუხედავად იმისა, რომ ეს ადამიანი ჩემი კოლეგაა, ის დღეს აქ სხვა სტატუსით არის მოწვეული. პროფესორი, ისტორიკოსი გიორგი კალანდია დაგვეხმარება ოცნების ასრულებაში. ის მოგვიყვება მთავარ ისტორიებს წმინდა ადგილების შესახებ. გამოვყვევით, იერუსალიმში მოგზაურობთ. დავიწყოთ იქიდან, სადაც თავად ებრაელებისთვის იწყება წმინდა ადგილები. არაბები ამ ადგილს გოდების კედელს ეძახიან, ებრაელები კი დასავლეთის კედელს, რაც ნიშნავს იმას, რომ ეროვნებით ებრაელი ადამიანი რომელ ქვეყანაშიც არ უნდა იყოს, მისი პირი სახე არის ამ კედლისკენ იმ შემთხვევაში, თუ ის ლოცულობს. მოკლედ, ძალიან ბევრი საინტერესო ისტორია ახლავს ამ კედელს და ისტორია, რომელიც საუკუნეებს ითვლის. კაი, კაი. მიკადაშმელაბა. მადლობა, დიდი მოგხდები, ეს მაგალითი შეხედე. ეხა ახალი მომხდები ხოლმე შე მაგალითი მაგალითი მომამე. ეს ქოს აკავრობა გია. კი, ეს განსაკუთრებით დაბალი არებია ეს. ამ მონასტრისაცვის დამახასიათებელია. ციხესიმაგრეს გავსა ფაქტიურად ციხესიმაგრეც არის, იმიტომ ძალიან ბევრი გაჭირება გადაიტანა ამ მონასტერმა. თუმცა ამაზე მოდი დავიწყოთ საუბარი, შეგიძლიათ და მინდა მე მაყურებელს უთხრა. ჯვრის მონასტერს განახეთ, ამიტომ გამოყვეთ. მნიშვნელოვან ადგილას მოვედით, ქართველთა ჯვრის მონასტერი. ეს არის ყველაზე დიდი, ყველაზე სახელოვანი ძეგლი და შემოსვლისთანავე ხვდები, რომ ეს არის ქართული მონასტერი. ამბობდნენ ხოლმე. შემოსვლისთანავე რას გულისხმობ? შეხედე, ქართული წარწერები და ქართველი ეპისკოპოსი არის გამოსახული, გაბრიელ დრანდელი, 12 საუკუნის მოღვაწეა და აფხაზეთში მოღვაწეობდა. ეს ხოთაშორის აფხაზეთის და საერთოდ ბევრი იმ ადამიანის გასაგონად, ქართველები აფხაზეთიდან ჯვრის მონასტერს აშენებდნენ და ხატავდნენ.
გარდა ამისა, ეს ბოძი არის ყველაზე მნიშვნელოვანი ბოძი, იმიტომ რომ ქართველთათვის საფიცარი სახელი არის აქ. შოთა რუსთავი. და წარწერა შეგძლო რომ წამიკითხო რა წაწერა. რა თქმა უნდა, ეს წარწერა რამდენიმე თვალსაზრისით არის მნიშვნელოვანი. ამისა დამხატველსა შოთა შემდეგ შს ანუ შეუნდოს ღნ ღმერთთან ან ამინ და მე არის ყველა საყვარელი სიტყვა რ თ ს თ ვ ლ ი ანუ რუსთაველი უს თ ვ ლ ი ანუ რუსთაველი ეს არის შოთა რუსთაველის ერთადერთი ფრესკა რომელიც 1960 წელს შავი საღებავისაგან განთავისუფლა აკადემიკოსმა ირაკლი აბაშიძემ გიორგი წერეთელმა და აკაკი შანიძემ და პირველად დავინახეთ 800 წლის შემდეგ შოთა რუსთაველის სახე შოთა რუსთაველი როგორც ჩანს და აქედან გამომდინარე გაჩნდა ეს მოსაზრება რომ შოთა რუსთაველი აქ მოღვაწეობდა უფრო მეტიც რომ შოთა რუსთაველი აქ არის დაკრძალული გარდა ამისა აქ ზუსტად არის დაწერილი რომ შოთა რუსთაველი ამ ტაძრის მომხატველია ეს ას აღნიშნავს იმას რომ უშუალოდ მას ეკავა ფუნჯი მაგრამ მას აქვს ძალიან ბევრი ფული ალბათ გადახდილი იმისათვის რომ ეს ტაძარი მოეხატათ სრულიად რეალურია რომ თავისი სიცოცხლის უკანასკნელი წლები მას გაეტარებინა აქ. მინდა გითხრა რომ აი ეს მოხატულობა რამდენიმე ფენა არის მე-12, მე-13, ეს რომელი აქ დავით აღმაშენებელი, თამარ მეფე, სვანი და სვანი ცდილობდნენ რომ ქართული სახელმწიფოს ძლიერება ყველანაირად ასახულიყო ამ მონასტერში და თამამად გეტყვი რომ აი ასეთი დიდი კულტურის ცენტრი ჩვენ სოფლიოში არსად არ აქვს. იყო გარკვეული პერიოდი, როდესაც წინამძღვარიც კი იყო ქართველი ქართველებო. ჩვენ ვიცით რომ დავით აღმაშენებლის დროს აქ ქართველი წინამძღვრები არიან წარმოქმნილი, ძირითადად აქ იყო ქართველი წინამძღვარი, ქართველი მამა. როდის დავკარგეთ? სამწუხაროდ ეს ცუდა ჭრას მაგრამ ეს 19 საუკუნიდან გვეკარგება ჩვენ მაგრამ საბოლოოდ მაინც უკვე მოხლეს ისტორიაში. მოხლეს ისტორიაში უნდა ითქვას რომ იმ ავადსახსენებელ წლებში საქართველოს ხელისუფლებამ და სახელმწიფომ არაფერი არ გააკეთა იმისათვის რომ ეს მონასტერი იყო შანსები. თუმცა ალბათ აქ იყო რაღაც პერიოდულად სვამას საუბარი, რაღაც ძალიან დიდ თანხებზე საუბარი გარდა იმისა რომ ალბათ რთულიც იყო მოლაპარაკებების მიღწევაც ხო? აი ამ სიტყვების დასტურად მინდა გითხრა. აი აქ იყო ლითონის დისკო ჩამაგრებული, სადაც ეწერა მამანო, დექით მტკიცეთ და შეურყევლად. ჩვენ უნდა ვიდგეთ მტკიცეთ და შეურყევლად. და თუ ვიდგებით მტკიცეთ და შეურყევლად, ჩვენ არა მარტო ჯურის მონასტერს, არამედ ბევრ რამეს დავიბრუნებთ. ნუ ოპტიმისტი ხარ, მაგრამ ისეთ ადგილზე ვარ, რომ არა ისეთი პრინციპში განწყობითაც უნდა ვიყოთ. აი აქ არის ძალიან ბევრი ქართული წარწერა, როგორც შემოსასვლელი, თავარი შემოსასვლელი კარიბჭეა და როგორც არის მოსაოდნელი, მასზე არის ქართული განმარტებითი წარწერა. მე-17 საუკუნეში ეს მონასტერი ხელახლა მოიხატა. თუმცა თუ მოხვალდა და აკვირდები, აი აქ უკვე უფრო ძველი წარწერები ატყობ შვენ თვითონ რომ ფერები გადასულია. რაც იმას ნიშნავს, რომ უფრო ძველია. აი ამიტომ გითხარი, რამდენიმე ფენა არის მეთქი? ეს ძველი ფენა, ეს შედარებით ძველი ფენა რა მიუთან რაზე მეტყოლებს რას ამბობთ? რაზე მეტყოლებს რომ ქართველების ხელში ეს მონასტერი იყო ჟამითი ჟამად, ანუ სულ დაძველდებოდა მხატრობა, ისევ ქართველი განახლებდა. რა თქმა უნდა, შემდეგ ჩდება ბერძნულებიც. ეს აი აქ კანკელი ბერძნულია. რატომ იცი? იმიტომ რომ დღეს მონასტერი ბერძნების ხელშია. ხელშია, თუმცა ჩვენ გვითხრეს ის რომ აწარმოებს, ანუ იწარმოება მოლაპარაკებები ისრაელის ოფიციალურ მხარესთან, რომ რაღაც გარკვეული ვადით მათ გადაეცათ 10 წლიანი მართვის უფლებით, ხო? თუმცა ეს არის არაოფიციალური წყარო, რაც გითხრა გიდმა, როცა ჩვენ მოვიდოდით აქ, რომ არის მოლაპარაკება იმაზე, რომ შეიძლება 10 წლიანი მართვის უფლებით გადაეცათ, იმიტომ რომ ძალიან ცნობილია, იმიტომ რომ ქართველოს უკაცრავად ისრაელის პარლამენტი თურმე მდებარეობს ჯვრის მონასტრის ტერიტორიაზე და ისინი ეგრეთ წოდებულ ხარკს, ანუ დღეს მას ქვია ქირა. ქირის ფულს უხდნენ თურმე ჯვრის ბერძნულ საპატრიარქოს და ეს არის თურმე საკმაოდ სოლიდური თანხა ებრალები, რომელშიც ებრალები იხდნენ ასე ვთქვათ საპარლამენტო თურქირას, შეიძლება ასე ვთქვათ, ალბათლიორ არ ვიცი ხარ ავადით განსაზღვრა, მაგრამ ძალიან დიდი თანხი შემოსავალს სწორედ ეს განსაზღვრავს ჩვენ გვითხეს. პრინციპი შეიძლება ითქვას, რომ დღეს ალბათ მაყურებელს გაუჩნდება კითხვა, გასაგებია რომ ეს ქონდა ჩვენ, გასაგებია რომ ჩვენ დავკარგეთ. რა ხდება დღეს ამ მონასტერში? ეს არის მუზეუმი? ეს არის
სამუზეუმო მონასტერი სხვათაშორის თუმცა მონასტრისთვის დამახასიათებელი ცოტა ისეთი სახე აქვს ხომ არის იცი რა რომ შემოხვალ ხო ხვდები რომ ეს ქართული მონასტერია სისადავე ერთის მხრივ მოზაიკა რაც ჩვენთვის ძალიან დამახასიათებელი იყო გარდა ამისა რაღაც არქიტექტურაში ჩიგნით რომ უყურებ შეიძლება ჩვენ ამას ასე აღვიქვამთ მაგრამ ამას ეტყობა შეიძლება გვინდა მაგრამ კი მაგრამ ეს ასე არის ეს ნამდვილად ქართული მონასტერია ქართული კულტურის ცენტრია რა ხდება დღეს მინდა გითხრა რომ მეოცე საუკუნე ამ მონასტერთან დაკავშირებით ძალიან დაუნდობელი იყო ძველი პერიოდი მიუხედავად იმისა რომ აქ ხშირი შემოსევები იყო და ხედავ თვითონ მონასტერი ციხესიმაგრეს გავს ყველაზე დამანგრეველი მაინც მეოცე საუკუნე აღმოჩნდა იმიტომ რომ მიზანმიმართულად დაიწყეს ფრესკების გადაფხეკა მიზანმიმართულად დაიწყეს ყველანაირი ქართული კვალის მოსპობა და გახსოვს აქ რაც მოხდა კი ეს იყო ძალიან ცნობილი გახმაურებული ფაქტი მაგრამ მერე შემდეგ ძალიან მალე მოხდა აღდგენა რომ რაღაც ანუკა ძალიან ბევრს აი ეს გადაცემა უბრალოდ ყველაფერს თავი დავანებოთ ინტერესის სფეროსაც უკმაყოფილებს იმიტომ რომ ბევრს აინტერესებს როგორ არის დღეს შოთა შეიძლება მას როგორ ცოცხალს მოიხსენიებთ მაგრამ როგორ არის და მართლაც კარგად არის ღირსეულად არის აღდგენილი და არ არის ისეთი განწყობა რომ ეს გადაფხეკილი იყო ყოველ შემთხვევაში სამწუხაროდ ჩაბარდა როცა შეხედავ ამ ფრესკას მე სწორედ ამან მიიღო ყურა ჩემი ყურადღება კიდევა შეიძლება თუ დააკვირდები ესეც მოცველის პოზაში დგას ისევე როგორც შოთა ესეც ქართველი თავარი არის რომელმაც ამ მონასტრის აღდგენაში და მოხატვაში მიიღო მონაწილეობა რაც ნიშნავს იმას რომ ატივი იყო ჯვრის მონასტრის მოხატვა იმიტომ რომ ამაში მონაწილეობას ღებულობდნენ საქართველოს თუ შეიძლება ითქვას სამეფო კარისა და იმდროინდელი ქართული საერო ხელისუფლების საუკეთესო წარმომადგენლები შენთვის როგორც ქართველისათვის ეს იყო ყველაზე დიდი ღირსება რომ შენ მიგეტანა და სულ გვაქვს მცდელობა რომ მიუბრუნდეთ ისევ ამ თემას ვინ არის გამოსახული აქ არის გამოსახული საქართველოს მთავარი ეს სამცხე საათაბაგოდან სამწუხაროდ ზუსტად სახელი არ მახსოვს თუმცა აი ასე იყო აქ გამოსახული შულთან ერთად რა თქმა უნდა ხო мама შულთან ერთად გამოსახავდა და ეს პატარაც ლოცულობს თუ ატყობთ გარდა ამისა აქ ასე იყვნენ გამოსახული მირიან მეფე ვახტანგ გორგასალი ჩვენ მირიან მეფისა და ვახტანგ გორგასალის გამოსახული მეფე დაკარგული ყო ხოლო და მონასტერში იყო სამწუხაროდ ესენი მე-19 საუკუნის შემდეგ გაქრა აქ იმოგზაურა ბევრმა ქართველმა მოგზაურმა მე-19 საუკუნეში შოთა რუსთაველის ფრესკის გადაფხეკის შემდეგ ქართული სახელმწიფოს რეაქცია თამამად უნდა ითქვას იმდენად მკაცრი და ღირსეული იყო რომ ვფიქრობ რომ ატი ამას ვეღარ გაგებდავენ ეს არ იყო მხოლოდ ხმაურისთვის აქ ჩამოვიდნენ სახელმწიფოს უმაღლესი პირები რითაც ბერძნულმა მრევლმა თუ საპატრიარქომ დაინახა რომ საქართველოსთვის ეს ძალიან ძვირფასი ფრესკა ამიტომ იცი რა ჯვრის მონასტერი თუ შეიძლება ეს გეტყვი ლამაზად შეიძლება და ბანალურად შეხედოს მაგრამ ჯვრის მონასტრის მდგომარეობა არის საქართველოს მდგომარეობის ადეკვატური როგორც კი ძლიერდება საქართველო მაშინ თუ ისტორია ამას კა ისტორია გვეუბნება ზუსტად ამას შემთხვევაში საქართველოს ტელევიზიას ასეთი რამ არ გაუკეთებია და გაუგლებული ცა ვარ, იმიტომ რომ აქ არის ძალიან ბევრი ქართული ნივთი, ქართული წარწერები. აი, შედი თუ წაიკითხავ, ამის წაკითხვა შეგიძლია. იესო ტკბილო ჯვარცმულო დაიფარე, ერი ჩემი ყოვლის სავალ, განსაცდელისა და მოგმადლე ძალა ამაღლებისა. ამინ. იერუსალიმის ჯვრის ქართული მონასტრის მოკრძა ილიამ მეორის სულეთ საქართველოს კათოლიკოს პატრიარქმა 1980 წელს გადმოცა საქართველოს კათოლიკოს პატრიარქმა ეს ჯვარი ჯვრის იერუსალიმში მდებარე ჯვრის მონასტერს და აქეთ უფრო ძველია აი ეს მეც კი მეგონა აქ უკვე ასომთავრულით არის წარწერა გაკეთებული ეს ხელზეა ნაკარგი სამარაუდოდ მე ძალიან მიჭირს ახლა იმიტომ რომ ემოციები მოდნილი იყო გომი დადიანი უნდა მოიხსენიებოდეს აქ რა თქმა უნდა გიორგი მიპოვა დადიანი
სხვათა შორის დადიანებს აქ ძალიან დიდი წვლილი მიუძღვით, ისევე როგორც სხვა საქართველოს თავებს. თუ დააკვირდები ხატები, საეკლესიო ჭურჭელი, ბევრი თვალის შეხედვითაც ჩანს, რომ ქართული გავლენით არის, თუმცა იქით არის ყველაზე მთავარი წმინდა. აქ არის ერთ-ერთი ხატი, რომელიც საქართველოს პრეზიდენტის მიხეილ სააკაშვილის ეჭქარია, ეს წელი თართარიღდება 2004 წელს. აა 2004 წელს ივლისში საქართველოს პრეზიდენტის მიერ გადმოცა მონასტერს. აქ არის ყველაზე მთავარი ნივთები, რომელიც ფაქტურად ქმნის ჯვრის მონასტრის ისტორიას. აქ არის ალბათ ეს არის ერთ-ერთი უძველესი ხატი. ამას ეტყობა კიდევაც, მართალია მასზე ნახევარზე არის ბერძნული წარწერები. ყოველ შემთხვევაში ნივთებს ეტყობა, რომ ეს არის ქართული გავლენით შექმნილი ნივთები და ისე ვამბობ, რომ ეს წარმოუდგენელი იყო ჩვენთვის, თუ ჩვენ ამის მოხვდებოდით აქ ნამდვილად. შემიძლია თამამად გითხრათ, რომ ჩვენ ისევე როგორც თითოეულ თქვენგან ძალიან გაგვიმართლა, რომ დღეს ჩვენ აქ მოხვდით, იმიტომ რომ აქ შემოსვლა არის ფაქტიურად შეუძლებელი. ეს არის მუზეუმი და ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი ადგილი. მუზეუმი და ეს არის მონასტერი. მონასტერი ისედაც დაკეტილი სივრცეა. მე მონასტერში არსებული მუზეუმის გადაღება, ეს არის ფანტასტიკის სფერო. და ყველაზე მთავარი სიწმინდე ეს არის იმ ის ადგილი, სადაც მოჭრეს ხე. ეს ხე არის მნიშვნელოვანი იმით, რომ სწორედ ამ მოჭრელ ხეზე გააკრეს იესო ქრისტიანული გადმოცემის მიხედვით. სამი ხე გაიზარდა, რომელიც ერთმანეთს შეეზარდა და შემდეგ ამ წმინდა ხეზე იქნა მაცხოვარი გაკრული. ფაქტია, რომ აქ რაღაც იხსნება, იმიტომ რომ შიგნით არის მოთავსებული უამრავი წერილი და ასევე ძალიან დიდი ჯვარი. ალბათ მაყურებლისთვის საინტერესოა თითმერე დაანახე. ეს არის ფესვები, საიდანაც ამოიზარდა ის წმინდა ხე, რომელზეც მოცხოვარი გააკრეს და მისი ქვები ხშირად ტირის ხოლმე. არავის არ მოიცია, ჩვენ ეხლა ფაქტობრივად ჩუმად ვაკეთებთ, მაგრამ აქ არის ის წარწერა, რომელიც გითხარი მონასტერში ოფნის დროს და დეკით მამანომ მკიცეთ და შეუპოვნათ. აი ეს არის სიმბოლო ჩვენი, რომელიც ეს რატოა იქიდან მოცული? ეს არის მოცული და დევს მუზეუმში, თუმცა აი ჩვენ ეხლა საშუალება გვაქვს ეს მაყურებელსაც მაჩვენოთ. ალბათ მოჩანს ძველი ქართული ასოები, რომელიც უკვე გადასულია და აი აქ არის ის შეიძლება ასეთი მოწოდება ჯვრის მონასტრისა, დეკით ქართველი მკიცეთ და შეუპოვნათ. ხედავთ, მართლა ჩვენ შეგვიძლია თამამად ვთქვათ, რომ გაგვიმართლა, რომ დღეს ეს ყველაფერი გადავიღეთ. გიორგი, იღბლიანები აღმოჩნდით ჩვენ? ჩვენ აღმოჩნდით ძალიან იღბლიანები და ჩვენ მოგვეცა წინვალე საშუალება, საშუალება, რომელსაც ირაკლი აბაშიძე და რავი აკაკი შანიძე, გიორგი წერეთელი, ძალიან დიდი ქართველი მეცნიერები ნატრობდნენ ამას. ჩვენ ახლა ამის საშუალება გვაქვს. ფაქტია, მთავარი რომ ეს ინახება მუზეუმში და რაც მთავარი, ეს არის მოვლილი, ინახება მუზეუმში და ამისათვის ძალიან დიდი მადლობა. დიდი მადლობა ბერძნებსაც და ყველა იმ ადამიანებსაც, რომლებიც თავის ადგილას. დიდი მადლობა შენ.